მარ სამშულთან ერთად, ინვალიდ შულებთან, რომლებიც არიან პირველი ჯგუფის ინვალიდები. 24 წლის ლელა, 27 წლის ნონა და 29 წლის ნანა. Социальный статус требуловди 2015 წლის თებერვალში შემამოწმეს. Მომივიდა ქულა 34590. Мере შემამოწმეს ისევ იმ იუნისში, მაისში მომივიდა 77000. Амис мере წავიდა ჩემი წამება. Дремде წავიდა ჩემი წამება. Мყავდა ორი ძროხა მყავდა, ქათმებიც მყავდი. Მე რო არც ქათამი ვიყოლიო, გენაცვალე და არც ძროხა არ ვიყოლიო. ჩემი ერთი შვილი ისე მდგომარეობაშია, მათთვის მეც არაფერს არ ჭამს. Რა გავაკეთო სოფეში, ვის სამარა 204 რა ზღებულობი და სამარ ცხენოდეთ ამათ ამ უნარო საქციეზე ჩემ შვილებს პამპერსების ფული მოუხსნით. Მე ის 200-ლა პამპერსებში მჭირდებოდა. Дахмаребазе იყო პრობლემა, ჯერ ქათამი და ძროხა. მე ქათამ და ძროხას დაანებეს თავი. Ра ра მერე მიწები მაქვს გაფორმებული, გავიფორმე მიწები 33 წელიწადია სოფელში ვცხოვრობ. მიწები გავიფორმე, უფასოდ როცა იყო, მაშინ გავიფორმე. მერე ქონდათ მიწების დავა, მიწა გავ გაფორმებული. მერე ამ მიწასაც ავი, თავი დაანებეს და დენის ფურსა ბევრს იხდინა. ვიხდინ იმიტომ მე შეშა არ მაქვს. ლეტავს ხმარობ. მე რო შეშაზე წავიდე და ერთი ხე მოუჭრა, ორი წელი ჯარიმას თავი დაანებე, ალბათ გამამცინბირებენ და თვითონა იმდენი ხეთყე გაზიდეს, რომ ხეთყე აღარ არსებობს. О да, амасац ყველაფერს თავი დაანებეს. Да გამგავს მოხდა ერთ ორი თვის უკან შემოწმება, მომივიდა 78000. ის მერე კიდე რაღაც არ ვიცი, ცვლილებებია ამ სოციალურებშიო. მოვიდა და ახლა მომივიდა 59590 ქულა. Да მითხრეს რა ნოემბრიდანაო ჩაჯდები და აიღებო და აი ნოემბერსაც დაველოდები. 2015 წლიდან დღემდე თუ ველოდები, ნოემბერსაც დაველოდები.